კორონავირუსის პერიოდში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ადამიანების მხარდაჭერა. ჩვენი დონორების დახმარებით გავაგზავნეთ ამაყი ოჯახების პროექტი და 15-იოდე ახალი ადამიანი ჩავხდეთ უშუალოდ ტრენინგებში, ხოლო სხვადასხვა შეხვედრებს უფრო მეტი ადამიანს კი ესწრებოდა. COVID პანდემია საერთო პრობლემაა ყველასთვის, დამთრგუნველია რა თქმა უნდა და უფრო მეტ ჩაკეტილობას იწვევს, რა თქმა უნდა ცუდია. და ვისურვებდი რომ მალე დამთავრდეს, რომ მეტი სივრცე იყოს ერთმანეთთან შეხვედრების, უფრო მეტად გაცნობის და მეტად შეგვეძლოს ურთიერთობა, რა თქმა უნდა, რაც გვიშლის ხელს COVID პანდემია. ჩემს ცხოვრებაზე სუდათ, იმიტომ რომ დარჩა სამსახურის გარეშე, ეხაც შევარი ვარ, იმიტომ რომ კადრებისაც შეზღუდული არავინ არიყებს. Ну, ჩაკეტილობა, ვერავისთან ვერ მიდიხარ და მინდა რომ მალე დასრულდეს, იმიტომ რომ ხალხი მომენატრა ზოგადად. ამ ჩაკეტილობამ ძალიან სუდათ იმოქმედა ჩვენს ფსიქოლოგიაზე. ხალხმა ერთმანეთთან კონტაქტი შეწყვიტა, ეშინია ურთიერთობების ერთმანეთთან, ამიტომ მინდა რომ მალე დასრულდეს. მშობლებმა თვითონ გამოთქვეს სურვილი გაეგრძელებინათ პროექტში მონაწილეობა და შარშანდელი მონაწილეებიც აქტიურად მონაწილეობდნენ წლევანდელ პროექტში და შეხვედრებში. სახელმწიფო რეგულაციების გამო ხშირად ონლაინ ხვდებოდით, მაგრამ ფიქრობ, ყველაფერმა წარმატებით ჩაიარა. თითოეულ თქვენგანს, ვინც გვიყურებთ და გულშემატკივრობთ, მინდა გადაგიხადოთ უზარმაზარი მადლობა, რომ ჩვენ გვერდით გახართ. ფიქრობთ, სოლიდარობით მივაღწევთ უკეთეს შედეგებს მომავალში და გავაგრძელებთ მუშაობას ჩვენს საზოგადოებასთან, ჩვენს მშობლებთან, რათა არც ერთ სივრცეში არ იყვნენ გარიყული ადამიანები და ვაჩვენოთ საზოგადოებას რა არის თანასწორობა, მიმღებლობა და სიყვარული.